Este la vis municipalitatea de sopel condol și intelectualuri tamașis rasa drodis pinali chadar da ertmanets municipalitatea de ecusi sajaros colis armumat geneli șapta. Pirueli adgili sopel ruiz piris gundma meore sopel iqaltos mesame adgili lapan uris gundma moibova. Pinalistep șesaba misiți ignis pula di vauchere bigada ețat. Agnișnuli tamașis tavari organizatorii gotvit martueli temit la vis municipalitatea de camgeobis culturis decta dațuis canetrebis sportisa da ახალგაზრდობის სამსახური და Tel Aviv Intellect Club-ი რასა დროდის. Ეს თვითმართველი თემი Tel Aviv მუნიციპალიტეტის სოფელ კონდოლში ტარდება ინტელექტუალური თამაში რასა დროდის ფინალი. Ერთმანეთს ხვდება Tel Aviv მუნიციპალიტეტის 6 საჯარო სკოლის მოსწავლეები. Საკმაოდ დაძაბული ფინალია. Გვაქვს უპრეცედენტოდ სოლიდური საჩუქრები პირველ ადგილზე გამარჯვებული გუნდისთვის 350 ლარის ოდენობის ვაუჩერი წიგნების, მეორე ადგილზე გასული ჯგუფისთვის იქნება 250 ლარიანი ვაუჩერი და მესამე ადგილზე გასული ჯგუფისთვის იქნება 200 ლარიანი ვაუჩერი. Მინდა უსურო წარმატება და გამარჯვება აღნიშნულ გუნდებს. Მე ძალიან მიხარია, რომ კარგი ახალი სახეები გამოჩნდნენ ჩვენს კლუბში და მიხარია, რომ მაქამდე პირველად ყავს გამარჯვებული რუისპირიდან. ორგანიზატორების შევთანხმდით, რომ მთავარი აქცენტი გაგვეკეთებინა იმაზე, რომ მოსწავლეებს, ვინც ჩვენთან ითამაშებდნენ, მაქსიმალურად აეღოთ გეზი წიგნის კითხვისკენ და ასე ვთქვათ, უფრო ღრმად ჩასულიყვნენ თუნდაც ინტერნეტში, არა სოციალურ ქსელებში, არამედ იქით საძიებო სისტემების ყველა შესაძლებლობა გამოეყენებთ, რაც მათ ინტელექტს ამაღლებს და ცხოვრებაში მერე მომავალში აუცილებლად გამოადგებათ. ეს თამაში იყო ძალიან დაძაბული, ჩვენ მეორე ტურში ვიკოველოდით იმას, როგორ უკვე გამარჯვებულები ვიყავით, ხეშველის ამ ყველაფერს და ენის აღუწერელია ეს სიხარული, რაც ჩვენ გამოიცადეთ და მინდა ყველას მადლობა გადაუხადო ჩვენ თითოეულ გუნდის წევრს და ასევე მადლობა მინდა გადაუხადო ორგანიზატორებს. ამ გამარჯვებას ძალიან დიდი ხანი გველოდით და ეს ძალიან დიდი სიხარულია, რომ გამოხატა ამაფეს სიტყვებით ყველაფერს, რაც განვიცადეთ. ძალიან მნიშვნელოვანია იმის თუ გამოცხადეთ აქ ჩვენი თავი, ასევე გამარჯვებას გადაეცემა წიგნები, ესეც მისასალმებელია, იმიტომ რომ ხელს შეუწყობს განათლების განვითარებას, წიგნების დონის ამაღლებასაც ჩვენ ქალაქში და ჩვენ ქვეყანაში მნიშვნელოვანია.